ჩვენი შემდეგი მონაწილია საბა ლომიძე. Ასე შევეგებოთ. მოგესალმოთ. მოგესალმებით, ბატონო. Საბა, როგორ გიგიტხოთ? ხე, როგორ გიგიტხოთ? ხომ ხართ ჯანმრთელად ბედნიერად და ხალისიანად რაც თავარი. გადასარევად და ფულის წასაგებად ვართ უკვე მზად ფეროს მომზადებით. რატო კაცო? იმიტომ რომ თქვენ აქეთ ფულს არ მოგცემთ ჩვენ და ჩვენ და მოგცეთ იქეთ და აქედა გამდინარე წასაგებად მზათავარ. აა მალევე წავა რა. არაერთხელ ყოფილ ხართ ჩვენს გადაცემაში და მოგიგიათ სულ. იმიტომ რომ ნიჭიერი კაცი ბრძანდები და კარგად წერთ. შეაფსეთ ანკეტა? ნახრა უწერია. რა უცხოენები იცი და რაში გაწკება? და ახალი უწერია რა. ბაბუაჩებს სულ სიტყვებს მასწავლი ხოლმეო. Ну, намашия, судия кацма роца етеназе ეცის чуди სიტყვები უბრალოდ. ხო. ცოდო. კი ბატონო. ამიტომ სწავლობენ საერთოდ უცხოელთა ინსტიტუტში. თუნდაც. აბარა. აუ, ეს кайა, кай მომწოს. დავაქცოს. ერთი წინადადებით მოიწი და წამყვანიო. რაო? წარმოიდგინე. სიცკათი სავსე გრაფის როგორ ჩამოდის ზვარის წვეთ. ახე როგორ ჩამო ხატრულად არის ჩამოყალიბებული. გადასარევია. კარგია. მოსყიდული ვარ ფაქტიურად. ოჰო. ფაქტიურად ჩვენ ამთავრებული საქმე. გულვაში რომ ყველეს ეს გავიგეთო. კიდე? კიდე რა წერია? კიდე მეტი არაფერი დავიწყოთო. დავიწყოთ. კი ბატონო. დავიწყოთ. მზათა ხართ? დიახ, მზად ვარ. რუბრიკა მაქვს ესეთი უცნაური ჰიბრიდები ხვია. კი ბატონო. უცნაური ჰიბრიდები მარტო შესავალი. ამ რუბრიკის კი? კი ბატონო. მოემზადოთ შიური. სხვა რაღაცების შერწმით რა შეიძლება მიიღებოდეს რა. კი ბატონო. თამაშობს საბა ლომიძე 1 2 და 3. iPhone-ს და Android-ს თუ შევაჯორებთ, მივიღებთ ტელეფონს, რომელიც ნიჭიერია, მაგრამ ზარმაცი რა. ლიმონს, მჟავე კიტრს და წიწაკას თუ შევაჯორებთ, მივიღებთ ნაყოფს, რომელთაც ექიმი აუცილებლად აგვიგზავნოს. პერფერატორს და ცარცს რამენაირად, რა თქმა უნდა, თუ შევაჯვარებთ, ვიღებთ მორზეს ამბანს. როიალს და ბავშვს თუ შევაჯვარებთ, ვიღებთ შეწუხებულ უბანს. ეგ ბავშვს ერა როიალს და კობას თუ შეაჯვარებთ, ვიღებთ როიალს. ძალიან კარგი! ძალიან კარგი! როიალი რასთანაც არ უნდა შეაჯვარო, მე თუ გითხავ, თუ დაკვრა არის ზედ. ძალიან კარგი იყო. მე რა ვქნა? ვალის გაეცი. გავიცი. ოთხა რა გავაკეთოთ? ძალიან ცუდად გიწევთ. მაგრამ ჩვენ რომ მოიგეთ 50 ლარი, ამაში დაწურებული. დაი რაღაც. შენ კი არა მე მგონი მეცესე უნდა ვიყო. ვალის გაეცინა ამხანა ქრეიშვილის უშიშრობა. კი ბატონო. ცოტა მეში. მოემზადოს ჩვენი ჯიური. შესავალს ვიტყვიერთ. კი ბატონო. მოემზადოს ჯიური. ამ სცენაზე და ამ გადაცემაში პირველად არ ვარ ნამყოფი და ესეთი რუბრიკა მაქვს, რამოდენიმე ხუმრობიანი რა მიზეზების გამო ვარ ნამყოფი გაცნე და მოიგეში. ძალიან კარგი. და რა მიზეზები? რა მიზეზების გამო? მოემზადოთ. საინტერესოა. და როცა მეტყვით ჩავთავ. ჩართეთ. თამაში არის ასლორზე 1 2 და 3. პირველად რომ გამოვედი ნიძლავში წავაგე რა, მე მეორეთაც იგივე მიზეზი იყო, მესამეთაც იგივე მიზეზი იყო ჩემი ამ გამოსვლის და მე მივხვდნენ რომ 100 ბუქნი უფრო რთული გასაკეთებელია ჩემთვის, ვიდრე კაცდეში გამოსვლა და ბუქნებზე გადავიდნენ. ერთხელ ტელევიზიით უნდა მომეკითხა ერთი ადამიანი, მე იმ გადაცემაში 1000 ლარი მოვიდა და ვიღას ახსოვდა თუ ჩემი ძმა ხარ ის ადამიანი. ერთხელ 9 წლის ბავშვი უნდა გამოსულიყო რა და ცუდად გახდა და ვერ მოახერხა გამოსვლა და იმისი სცენარით მომიწია მე გამოსვლა რა. არაფერი რთული არის, ყოველთ აი ამის კეთება ვერ დავამღავე ვერაფერი. კარგი იყო. კარგი იყო, აშლარ გენია. გელოჯავთ. ძალიან კარგი იყო. რა თქმა უნდა, აგძელებთ ისევე ამ რუბრიკას? არა, ამ რუბრიკაში ცოტა უფრო სასაცილო მიზეზები ნაკლებად არის, უფრო სერიოზული მიზეზებია შემდეგები და ამიტომ ხარტულებზე გადავა. უფრო მტკივნეული მიზეზები. ხო, მტკივნეული მიზეზებია უფრო. ძალიან კარგი. შესავალი გნებავთ რამე? არა, ხარტულებს დავუკითხო. კი ბატონო. მოემზადოს ჟიური, თამაში არის 200 ლარზე, 1 2 და 3. იმერელი აჭარულ ხაჭაპურს ჯერ შუაზე კეცავს და მერე ჯამს. მანქანაში სექსი უფრო უსაფრთხო რომ იყოს, აუცილებლად შეიკარი დღედი. კაცს ვარცხნობა შეგვიძლია კაცის ვარცხნობით შეგვიძლია გავიგოთ რომელ მხარეს ეძინა. ალბათ მიხვდებოდით რომ კობა და მახო მთვარეულები არიან. კარგია! მადლობა. 200 ლარი თქვენია. დიდი მადლობა. მთვარეულებით მომწონს. თამაში არის 400 ლარზე. თუ გადაწყვეტ რომ ითამაშო. უცდი, მოდი ერთხელაც. კი ბატონო.
იმიტომ რომ კარგად მიდიხართ, ვერაფერს ვერ გეთქვი. მოემზადეთ თამაში არის 400 ლარზე, თამაშობს საბა 1 2 და 3. ბომჟი მეეზოვეს პირად დამლაგებლად მიიჩნევს. ხოლოდ კანიბალს შეუძლია კბილში კბილი გაეჭიროს. ჩინელებმა მარსე სიცოცხლე რომ იპოვონ, ახალ კერძ შექმნიან. აზიური ცეკვების მოცეკვავე მუცელზე პრესი დაიყენა და ახლა აზიური ცეკვების ყოფილი მოცეკვავეა. ინკასატორმა ქორწილში მოცეკვავე წყვილს ცეკვა ჩაუჭრა. იმერელი ფეხბურთელი შეტევაში ოჯახთან ერთადაა დაბადებული. ლალი შეგიმჩნევია, რომ ყველა ანგელოს გრძელი ლამაზით მაქვს და ყველა ეშმაკი რო მელოტია? კარგია! ბრავო! ბრავო! 400 ლარი. მაპატიეთ. სამასაც მაპატიეთ და მეც მაპატიეთ რა გამიწია. ერთო მაპატია, მაგრამ მაპატია ანგელოზობა. მაგრამ კარგი იყო. მობაზე იყო ეს ხომობა, ხო? უფრო. მოკლედ 400 ლარი მოიგე. უფრო? მადლობა, დიდი მადლობა ამ ეტაპზე შევწყვეტ ჩემს ხუმრობების კითხვას. სანამ საშინელებები უთქვია შეწყვიტოს ჯობია. თორე გადაიკიდე. ძლიერები არა, უარესები მაქვს. ხო და ჯობია არ გააგრძელოს მართლა. უარესები თუ ჯობია არ გააგრძელოს. არა, შეიძლება მკითხო. არა, არა, შევწყვეტ მათ გარეშეც ბოდიში ამ ხუმრობების. მე ჩემი თქმა იქნება 2-3 მეტი არა. 2-3 უფრო რამდენი? მე მანამდე ფულს მოგაძლი. უფრო რომელი 2 თუ 3? შორსხედელმა ბათუმელმა მაშველმა თურქი ბავშვი გადაარჩინა. ქართულ ცხვარს გაპარსვის, ქართული ცხვარი გაპარსვის შემდეგ პოსლებ რიწიას ხმარობს. თუ ველოსიპედის პედლებს უგუღმა დავატრიალებთ, გავსუქდებით. აი, მაგი აგებად. მაგი არ თქვა. მაგი აგებად. მე გილოცავ. დიდი მადლობა. თქვენ მოიგეთ 400 ლარი და ეს ძალიან კარგია. მაგრამ რაღაცა მეგონა რომ 1000 ლარზე ვითამაშებდით. აა მოდი არა ვიტკეფა, უტკივარ თავს. მადლობა. კარგად ზანდებოდეთ და კარგი გადაცემა. გამარჯობებით თქვენ. აი ხარეთ. აა პირველად ვიყავი მოსული, ძალიან კარგი გადაცემა. ყოველას ურჩევ რომ მოვიდეს და ამ გადაცემაში მიიღოს მონაწილეობა. აა ალბათ შემდეგ ცდაზეც მოვალ და ვეცდები რომ გავაცინო თქვენი ჟიური. დიდი მადლობა.